კაპილოს მოშინაურება იაკობ გოგებაშვილი ადამიანები სპილოს იმიტომ აშინაურებენ, რომ მეტად ღონიერი ცხოველია და მუშაობაში ძალიან გამოსადეგია. ერთი სპილო იმდენს აიკიდებს, რამდენსაც ხუთი აქლემი. რომელი ტვირთიც 10 ცხენს წასაღებად უძნელდება, ერთ სპილოს ადვილად მიაქვს. Ამასთან სიარული ჩქარი იცის. Убрало цхენი ვერ მიყვება სიარულში. Თუ არა, კარგი ბედაური. Амитом спило цვირად ფასობს. Როცა гареул спилос დაიჭერენ, ორივე ეშს დაახერხავენ ხოლმე. Миси მსხვილი ეშვებისგან კი მშვენიერ თეთრ სავარცხლებს, სამკაულებსა და სხვა ნივთებს აკეთებენ. Гареул спилос მოსანშინაურებლად სხვადასხვა ღონისძიებით იჭერენ. Ერთი უფრო მარტივი ღონისძიება არის შემდეგი. Მიაქნებენ თუ არა სპილოს ბინას მონადირეები პირქაზე უახლოვდებიან მას და თან მაგარი თოკი მიაქვთ. თოკს ბოლოზე ყულფი აქვს გამოგმული. Როცა სპილოს მოიხელთებენ, ერთი მონადირე დიდ ხეზე თოკის მეორე წვერს მიაბამს. სპილო ტრიალს დაიწყებს და თოკი გარშემო შემოეხვევა. Მერე რამდენსამე დღეს ამავე მდგომარეობაში მშიერს ამყოფებენ, საჭმოს არ მისცემენ. Სპილო მოიქანცება, ხონი გამოელევა და დამშვიდდება. Ბოლოს შინაურ სპილოს მიიყვანენ და ახლად დაჭერილ სპილოს შინ გააყოლებენ. 6 თვის შემდეგ სპილო სრულიად მოშინაურდება. შეიძლება იფიქროთ, სპილო უთუოდ ძალიან უგუნური პირუტყვი უნდა იყოს, თორემ იმოდენა დევივით სპილოს ერთი ბეწვა კაცი როგორ დაიჭერდა და დაატყვევებდაო. სრულიადაც არა. პირიქით, სპილო ძლიერ ჭკვიანი ოთხფეხია. გონებით ყოველ ცხოველს ჯობია. მაიმუნისა და ძაღლის გარდა. Მაგრამ კაცის ჭკუასთან რა გაუვა? კაცი ბევრ პირუტყვზე ფრიად პატარა და უღონოა, მაგრამ თავისი დიდი ჭკუის წყალობით ყველას ძლევს და იმორჩილებს. სპილოები ბევრ შემთხვევაში მეტად დიდ გონიერებას იჩენენ. აი მაგალითად, როცა ცაში ქუხილი ატყდება ხოლმე, სპილო ტყეს თავს ანებებს და ხეს ახლო აღარ ეკარება. ეს საკვირველად ჭკვიანური მოქმედებაა. ქუხილის დროს, როცა მეხი ჩამოვარდება ხეებს, ხშირად დაეცემა ხოლმე. ეტყობა სპილოს ეს მოვლენა შეუნიშნავს და ამიტომ ტყეს ქუხილის დროს ერიდება. მოდი და ჭკვიან ცხოველს ნუ დაუძახებ. ბევრი ადამიანია, რომ ქუხილის დროს გაიქანება და ხე შეეფარება ხოლმე და ამით სპილოზე ნაკლებ ჭკუას იჩენს. სპილო, რა კი გაშინაურდება, კიდე უფრო ჭკვიანდება. შინაური და გარეული სპილოები გონებით შორიშორს არიან. გაშინაურებულ სპილოს გონებას რა უმატებს, მკითხავთ ალბათ. გონიერ კაცთან სიახლოვე. შინაური სპილო კაცის ყველა მოქმედებას ყურს უგდებს. იმის ცხოვრებას თვალს ატევნებს. თვითონაც ბაძავს და ამიტომ ჭკვიანდება. ადამიანი ცხომასია. თუ პატარა ბავშვი გონიერ ადამიანებში გაიზარდა, იმათგან ბევრს ისწავლის და ჭკვიანი კაცი გამოვა. როცა სპილო ტყესა და მინდორში იმყოფება და მარტო თავისნაირ პირუტყვს ხედავს, აბა რას ისწავლის? როცა კაცთან ცხოვრობს, იმისგან ჭკუას ითვისებს. ერთხელ ჯარისკაცებს ურმით საომარი იარაღი მიჰქონდათ. ისინი უნდა გასულიყვნენ მდინარეში, რომელიც ოღრო-ჩოღრო იყო. წყალში გასვლის დროს ერთმა ურემმა გვერდზე გადაიწია და ამ დროს გადავარდა ოფიცერი, რომელიც ურემში ყუთზე იჯდა. ერთი თვალის დახამხამებო რო დასცლოდა, ურემის უკანა თვალი გადაულიდა და ოფიცერს გაჭლეთდა. მაგრამ სპილომ, რომელიც ამ ურმის უკან მიდიოდა, თვალი შეასწრო ამ ხიფათს. ფიცხლავ თავისი გრძელი ხორთუმით, ურმის უკანა თვალი მაღლა ასწია და ისე დაიჭირა მანამ, სანამ ურემი ოფიცერს გასცილდებოდა. ასე გადაარჩინა სპილომ კაცის სიკვდილს, თუმცა იმისთვის ეს არავის უბრძანებია. ერთხელ კიდევ ვებერთელა შინაური სპილო ვიწრო ქუჩაში გარბოდა. წინ დაუხდა ბავშვი, რომელმაც გზიდან ჩამოცლა ვერ მოასწრო. სპილო შეჩერდა. ბავშვი თავისი ხორთუმით ნაზად აიყვანა, გზის პირას გადასვა და მერე ისევ გასწია თავის გზაზე. სპილო მშვიდი და უნებელი პირუტყვია, მაგრამ თუ კაცი უსამართლოდ მოექცა, გულში ჩაიდებს და სამაგიეროს გადაუხდის. ერთმა სპილოთა წინამძღოლმა სპილოს თავზე კაკალი დაადო და ქვით ზედ გატეხა.
მეორე დღეს სპილო იმავე კაცს ქუჩაში მიხავდა. დუქნის წინ სპილომ კაკლის გროვა დაინახა. თავისივე ეპა ხორთუმით წასვდა, ერთი კაკალი აიღო და თავის წინამძღოლს შიგ შუბში ღოდირად მიარტყა. შინაური სპილოების გონებაზე წიგნებში ბევრს ამოიკითხოთ.